ჩვენ კი გადაცემის ამ ნაწილში, უკვე დასკვნით ნაწილში უნდა გიამბოთ ძალიან საინტერესო სტუდენტური ღონისძიებების შესახებ, რომელიც რამდენიმე ქალაქში ტარდება და რომლის ინიციატორიც გახლავთ გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდი, რომელიც მოგეხსენებათ რამდენიმე წელია ძალიან აქტიურად მუშაობს საგანმანათლებლო ღონისძიებების კუთხით, თუნდაც პედაგოგების წახალისების და ამ პროფესიის პოპულარიზაციის კუთხით. და ჩვენ სწორედ აი ამ სტუდენტურ ღონისძიებებზე ვისაუბრებთ, რა ტარდება, რა იგულისხმება ზოგადად აი ამ კამპანიის ფარგლებში. ჩვენი სტუმრები არიან გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის პრეზიდენტი დირექტორი ბატონი ზურაბ კვირეულიშვილი, მოგესალმებით ბატონო ზურაბ, და ასევე მომავალი პედაგოგი, სოხუმის უნივერსიტეტის სტუდენტი ანიცანავა, რომელიც აპირებს, რომ თავისი მომავალი სწორედ ბავშვებს დაუკავშიროს და თვლის, რომ აქ ხედავს მოკლედ თავის მომავალს. პირველ რიგში ბატონო ზურაბ, მოდით ზუსტად აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა იგულისხმება ამ კამპანიაში და სად ტარდება, ხო, რამდენიმე ქალაქში, როგორც გავიგე, ხო? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ შარშან ჩვენ ინიციატივით დაიწყეთ სამ უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, რომ აიქ ავარჩიეთ მომავალი პედაგოგები, სტუდენტები, რომლებიც იყვნენ გამორჩეული და წარჩინებულები, და დაუნიშნეთ მათ სტიპენდია. ასეთი გვყავდა 30 სტუდენტის. წელს გავაფართოვეთ ეს არეალი და 6 უნივერსიტეტში გვაქვს ასეთი პროგრამა. და უკვე 60 სტუდენტს უხდით ყოველთვიურად სტიპენდიას. ჩვენი პროექტებიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ, ხო, ბევრი არის დაკავშირებული მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციასთან. მათ შორის არის ეროვნული ჯილდო მასწავლებლის, რეგიონალური აღიარების კონკურსი და ჩვენ ეს ინიციატივა გაგუჩნდა და იდეა მოგვიდა, რომ რატომ არ დავაკავშიროთ უკვე წარმატებული მასწავლებლები მომავალ მასწავლებელთან, რომელიც დღეს უკვე პერსპექტივაში წარმატებული და დღეს ისინი წარმატებული სტუდენტები არიან, აქვთ მაღალი აკადემიური მოსწრება, არიან ჩართულები სხვადასხვა აქტივობებში, სამეცნიერო სფეროში და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მათი დაკავშირება მოგვეხდინა და აი ეს სტუდენტური კვირეული მიუძღვენით სტუდენტთა საერთაშორისო დღეს, რომელიც იყო ჩატარდა 17 ნოემბერს. ამ კვირეულის ფარგლებში 6-ვე უნივერსიტეტში გაუზიარეთ ეს იდეა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმ მასწავლებლებს და უნივერსიტეტებს, რომლებიც ჩართული არიან ჩვენ სტიპენდიების პროგრამაში და ისინი ძალიან აქტიურად გამოეხმაურნენ ამის, ჩაერთნენ ამ პროგრამაში და იმართება უნივერსიტეტებში ვორკშოპები, სემინარები, სტუდენტები თვითონ ატარებენ, მიდიან სკოლაში, თავიანთივე სკოლაში და იქ ატარებენ გაკვეთილებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო, აქტიური დატვირთული არის მთელი ეს კვირა. რომელიც იმედია, რომ ჩვენი სტუმრისთვისაც საინტერესო გამოდგა. ანი აპირებს, რომ იყოს პედაგოგი დაწყებითი კლასების, ხო, მასე? ანი, გვითხარით თქვენ როგორ ხედავთ თქვენს მომავალს და აი როგორ გეხმარება თუნდაც აი ასეთი ტიპის პროექტები და კამპანიები იმაში, რომ კიდევ უფრო ზუსტად განსაზღვროთ თქვენი პროფესიის, ასე ვთქვათ, პერსპექტივა მომავალში. მოგესალმებით პირველ რიგში. ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნო, როცა მედია ასე აქტიურად ზრუნავს ზოგადად განათლების სისტემის სოციალიზაციას საზოგადოებაში. უკვე ვხედავ, როგორ შევა პირველ გაკვეთილებში. დაახლოებით 15 წლის ასაკიდან ვოცნებობ, რომ გავხდე მასწავლებელი და შევაბიჯო იმ ჯადოსნურ სამყაროში, სადაც ძალიან ბევრი თვალებსიმცემა მოსწავლე მელოდება. იმიტომ რომ მინდა თითოეულს დავეხმარო საკუთარი თავის პოვნაში, საკუთარი ძალების მაქსიმალურად რეალიზებაში. მინდა ხაზი გავუსვა მათ საყვარელ პროფესიას, მინდა დავეხმარო თუნდაც წინსვლაში იმ კუთხით და ძალიან ბევრი ბარიკადის გადალახვაში დავეხმარო. რამდენიმე წელია რაც განათლების სისტემას მომავალი პედაგოგის თვალით უყურებ და ძალიან სასიამოვნო იყო კიდევ ერთხელ იმის შეგრძნება, რომ მეც ჩვეულებრივი მოსწავლეა, რომელსაც სჭირდება მოტივაცია და დაფასება. მესამე კურსზე ხართ, ხო? დიახ, მესამე კურსზე ვარ და ანუ ისეთი სიხარული გამოიწვია, როდესაც გავიგე, რომ მეც გუდაოძე პატარკაციშვილის ერთ-ერთი სტიპენდიანტი ვარ, რომელმაც შეძლო რომ საკუთარი ძალები წარემართა სწორად, ისე რომ ასეთ მნიშვნელოვან ოჯახში მიიღოთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩემი თანატოლი უყურებს ამ გადაცემას, მიყურებს მე და ხედავენ ჩემ სახეში საკუთარ თავს. მინდა ყველა მიყოლოს საკუთარი თავი და რა თქმა უნდა, თუ ექნება ცურვილი რომ გახდნენ მასწავლებლები, არც ერთ წინაღობას არ უნდა შეუშინდნენ, მუდამ წინ უნდა ისწრაფონ და მათ შრომა აუცილებლად დაფასდება. ანუ თითოეული წარჩინებული და მონდომებული სტუდენტის გვერდით აუცილებლად იქნება ესეთი ფონდი, როგორიც არის გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდი. გმადლობთ.
Teda როგორ შენგენ დაჭაკხუთიანი დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და იმედია რომ ესეთი ღირსეული სტიპენდიანტები გეყოლებათ სულ ასეთი ძალიან გამორჩეულები არიან სულ ყველა ცოტა გენდერული თანასწორობა არის დარღვეული. ორი ყოს მამაკაცი დანჩენ სულ გოგონები არიან, მაგრამ ერთმანეთზე უფრო კარგები არიან. ერთმანეთზე უკეთესები. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუდიაში ფინანსურო კერვალიშვილი, გუდავაძე პატარკაცშვილის ფონდის დირექტორი და ასევე ანიცანავა სოხუმის უნივერსიტეტის სტუდენტი, მომავალი პედაგოგი. წარმატებებს გისურვებთ ყველას. მადლობა სტუმრობისთვის, ყოველთვის საინტერესოა თქვენი პროექტები, რომლებიც განათლების ხასს უკავშირდება და გადაცემის